მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენს წინაშეა ლენორმანი და შესაბამისად დღეს მოგაწოდებთ ინფორმაციას ლენორმანისგან. ასეთ ინფორმაციას 100% სიმართლე, რაც უნდა იცოდეთ, რაც ხდება თქვენს თავს, რაც არიცით და რაც მოგელით. რაც მოგელით მომავლიდან. სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით. ძალიან მიყვარს ეს დასტა, ძალიან მიყვარს ეს კეთილი. ნახეთ, შემოვატრიალე და ნახეთ, რა ზე დაჭდა თურმე. ძალიან კეთილი, პოზიტიური დასტაა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ანუ ესე იგი, 100% სიმართლე, იმიტომ რომ ტარო არ ტყვის. 100% სიმართლე, რაც უნდა იცოდეთ. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის საჯარო გაშლა, ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? აი ნახეთ პირველი ვარიანტისთვის. თქვენ ხედავთ ილუზიებში. შეიძლება ეს პირველი და ორი ვარიანტი არ იყოს, ეს იყოს ერთ ვარიანტად. საერთოდ. ხო, ესე იგი თქვენ ხედავთ ნახეთ ილუზიებში, ილუზიებში რომ და თქვენ სახავთ რაღაცა გეგმებს, რომ აი ასე ვიქნები, ასე ვიქნები, ასე ვიქნები. თუ კონკრეტულ ადამიანზე ფიქრობთ, ხო? მაშინ კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით გაქვთ აი ეს ილუზიები. თუ კარიერაზე და ბიზნესზე ფიქრობთ, მაშინ კარიერაზე და ბიზნესზე იქნება აი ეს ცნობები და ფიქრები თქვენი მიმართული. აბა ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ასრულდეს აი ეს თქვენი ფიქრები. ფიქრები, აქ ჩანს გაწონასწორებულობა, 4 ციფრი 4 და ამავე დროს მონეტების დედოფალი, მონეტების დედოფალი. აი ნახეთ, რა მოდის თქვენკენ. თქვენკენ მოდის ახალი ამბავი ფინანსებთან დაკავშირებით, ფინანსურ უზრუნველყოფასთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, რომ ძველი გზიდან გადახვევა იქნება ალბათ საჭირო თქვენთვის, იმისათვის, რომ რაღაცა წარმატებას მიაღწიოთ ამ თუ იმ საკითხში. ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი დარდი გადავა მეორე მხარეს, ხოლო თქვენთვის ახალი ამბები მოდის და აბა ნახოთ, რა ამბები იქნება ეს. ახალი ამბები. კვერთხების დედოფალი, კვერთხების დედოფალი, შვიდიანი. საკუთარი თავის კმაყოფილი იქნებით. ნახეთ, ქვეწარმავალი მოდის, რაღაცა დიპლომატიური საკითხი, რაღაცა პოლიტიკა, შეიძლება ისეთი საკითხის წინაშე დადგეთ, ისეთ სიტუაციაში დადგეთ, როცა საჭირო იქნება თქვენგან დიდი ჭკუა, დიდი პოლიტიკა, დიდი დიპლომატია. გესმით? აბა ნახოთ, რამდენად გაქვთ თქვენ ამისი უნარი, რამდენად გაართმევთ თქვენ თავს ამას. რამდენად გაართმევთ თქვენ თავს ამას. ცხრიანი თასები, გადასარევია, შვენიერია. აი თქვენკენ მოიჭგარეს ეს ამბავი, ძალიან ძალიან კარგი ამბავი, რაც აი ძალიან გაგახარებთ. ძალიან გაგახარებთ და მინდა გითხრათ, რომ ეს არის დაკავშირებული რაღაცა სიძლიერესთან. შეიძლება იყოს დაკავშირებული ოჯახის შექმნასთან, რაღაც უძრავი ქონების შეძენასთან, შეიძლება დასაქმებასთანაც კი, სამსახურის შოვნასთან დაკავშირებით. აი ნახეთ, რაღაცის დასაწყისი ჩანს, გესმით? ერთიანი ხომ რაღაცის დაწყებაა, ხო? ხო და აი რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა კარგი. აბა ნახოთ, რა მოყვება აი ამ კარგ ამბავს. მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალწინ ვიღებ ამ არკანებს. რა მოყვება ამ კარგ ამბავს? ნახეთ, რა მოიჩქარეს თქვენკენ, ხედავთ? მე მგონი მართლაც მინდა გისურვოთ მთელი გულით, რომ ეს იყოს 100%-იანი სიმართლე თქვენთვის, იმიტომ რომ მოიჩქარეს თქვენკენ აი ეს. ესე იგი, თქვენგან ითხოვს ეს სიტუაცია დიპლომატიას, ჭკუას, გონებას, გესმით? და თან მოიჩქარეს ახლა ეს ამბავი,
ეს ამბავი და თქვენ უნდა დახვდეთ ამ ამბავს ძალიან ჭკვიანურად, გონივრულად და წინ დახედულად. ეს არის ბედნიერება ფაქტიურად, ბედნიერების არკანია, ნებისმიერი მიმართულებით, ხო? კმაყოფილება, თქვენი ემოციები, თუ პირად ურთიერთობაზე ვსაუბროთ, მაშინ რომანტიული ურთიერთობის მოგვარება და ძალიან კარგად წარმართვა. თუ ფინანსურ საკითხებთან ვსაუბროთ, მაშინ ფინანსური საკითხების მოგვარება და წარმატებულად წარმართვა. აბა ვნახოთ თქვენი მიდგომა ამ საკითხთან. ნახეთ, თქვენი მიდგომა, ესე იგი თქვენ მე აქ როგორც ვხედავ, ეს ზოგადად მოიაზრება ძალასთან. ძალასთან, ეს არის ძალა, ენერგია, გესმით? თუ პირად ურთიერთობებს განვიხილავთ, მაშინ მამაკაცია ეს. მამაკაცი, გესმით? და ათიანის კვერთხები, ენერგია, ძალა. და აგრეთვე ძალიან წარმატებული არკანია, ეს არის თქვენი სიძლიერე. ფაქტიურად, ესე იგი, აქ შეიკრა ისეთი პროგრამა, ნახეთ. აი, მოიჩქარეს თქვენკენ დიდი ბედნიერება და თქვენ ასე ძლიერდებით, გესმით? ძლიერდებით. თუ მამაკაცია, ესე იგი, ეს არის თქვენი შეყვარებული. მაგრამ თუ მამაკაცი არ ყავთ, მაშინ რაღაცა სიტუაცია, რომელშიც თქვენ ძლიერდებით, გესმით? ძალიან კარგად გამოდიხართ. აბა ვნახოთ ხელის შემშლელი ფაქტორები, ზოგადად, აი ეხლა ვიღაცა ადამიანი შეიძლება იყოს, რაღაცა სიტუაცია შეიძლება იყოს. აბა ვნახოთ ხელის შემშლელი ფაქტორი. კი ბატონო, მელაკუდა. აქ ჩანს, ესე იგი, ცხრიანის კვერთხები. ეს პრობლემა არის ისევ თქვენში. არავითარი სხვა ადამიანი არ არის, ეს არის თქვენში ეს პრობლემა. რაღაცას ვერ ბედავთ. გეშინიათ თითქოს ნაბიჯის გადადგმა. გეშინიათ კი არა, ეს არის გაუბედაობა, თქვენი თავის რწმენა არა გაქვთ. თითქოს არ გინდათ თავის ატკიება, გესმით? მაგრამ რა ხდება, იცით, აქ თითქმის უკვე სათქვენოდ არის ყველაფერი საქმე, გესმით? სათქვენოდ, უკვე თქვენ რაღაც დაწყებული გაქვთ ეს რაღაცა, აი დაქოქილი გაქვთ ეს საქმე უკვე, სანახევროდ უკვე შესრულებულია თითქმის და თქვენ თუ ამ საქმიდან გახვალთ, მაშინ მას სხვა გააგრძელებს, გესმით? და სხვა შეხვდება, შესაბამისად გამარჯვება. ამიტომ თქვენი და აქ უკან დახევა არ შეიძლება. ტარო არ გირჩევთ ამას. ესე იგი, შემდეგი შეკითხვა რა შეიძლება აქ დავსვა კიდე. თქვენი კმაყოფილება რამდენიმე თვეში, მაგალითად, დავაკონკრეტოთ ესე. დავაკონკრეტოთ 6 თვეში, მაგალითად. 6 თვეში თქვენი კმაყოფილება, ნახეთ. თქვენი კმაყოფილება, უზომო კმაყოფილება ჩანს. ძალიან ძალიან წარმატებული არკანია ეს. შეიძლება ითქვას, რომ ჯერ წინასწარ არ იცით, როგორ განვითარდება, ვინაიდან დახურულია, ხო გესმით? წიგნი არის დახურული, მაგრამ ეს წიგნი რომ ძალიან ნათელ ინფორმაციას შეიცავს, ამაზე მეტყველებს ეს სანთელი, რომელიც ანათებს ამ წიგნს, გესმით? ეს არის ათიანის მონეტები, ფაქტიურად გამარჯვება. უძრავი ქონების შეძენა შეიძლება მოიაზრებოდეს აქ. დაოჯახება შეიძლება მოიაზრებოდეს ამ კარტის მიღმა, გესმით? ყოველ შემთხვევაში, აი ყოველ მხრივ თქვენ ჩანხართ გამარჯვებული. 6 თვის ვადაში. კიდევ შეგახსენებთ 100% სიმართლე, რაც უნდა იცოდეთ. აი ეს არის. ტაროს კარტი არტუის. ეს არის ერთადერთი ვარიანტი. და ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა, კიდევ გეუბნებით, მაგრამ ღმერთმა ქნას, რომ ყველაზე რეზონირდეს, იმიტომ რომ კარგი ინფორმაცია. იცით, შედგა ესეთი პროგრამა და მე მაგალითად ვისურვებდი, რომ რატომაც არა, დაპროგრამდეს რა თქვენი ცხოვრება, აი ასეთნაირად. კარგია და ბედნიერება მოდის თქვენკენ, ხო? ბედნიერება მოდის. აბა ვნახოთ შემდეგ ვნახოთ. ესე იგი, ადამიან ეხლა როგორ გხედავთ თქვენ? ეხლა როგორ გხედავთ თქვენ დათრგუნულს, რაღაც დეპრესიულად თითქოს? ეს არის შვიდიანის კვერთხები. როგორია, რას ნიშნავს, იცით, შვიდიანი კვერთხები, რომ
აი რაღაცა მცდელობაში ხარ, ძალიან ბევრ ვცდილობთ, ძალიან ბევრ ვცდილობთ, მაგრამ არ გამოდის. მაგრამ იცით რა არის, ენერგიის ხარჯვა ეხლა, აი ეხლა ხედავთ თქვენ ასე, ენერგიის ხარჯვა ფუჭი, ენერგიას ხარჯავთ, ხარჯავთ, ხარჯავთ და ძალიან მინიმალ მიზერული შედეგი, მიზერული შედეგი. ეს არის შვიდიანის კვერთხები და ის რა ქვია, მოწინააღმდეგეებზე გამარჯვება, გესმით? მოწინააღმდეგეები არიან ძალიან ბევრი თქვენ ცხოვრებაში, რომლებიც შეიძლება კი არ ჩანდნენ, მაგრამ აი შორიდან, გესმით, რაღაცა მოშურნე ადამიანები, რომლებიც იგზავნიან თქვენ აი რაღაც უარყოფით ენერგიას, გესმით? და ეს უარყოფით ენერგია მინდა გითხრათ, რომ ეს უხილავი იარაღია, რომელიც აზიანებს ადამიანის ცხოვრებას. მას უშლის ხელს წარმატების მოტანაში, თუ როგორ გითხრათ, წარმატებაში, ხო, წარმატებაში უშლის ხელს, აგრეთვე ბედნიერ დაწყვილებაში უშლის ხელს, დაოჯახებაში უშლის ხელს. ძალიან ცუდად მუშაობს ეს შურიანი მოშურნე ადამიანების ენერგია შორიდან, რომ იცოდეთ. ამიტომ სასურველია, იცით რა არის, მტერი დაიმეგობროთ, საერთოდ თუ თქვენ მიგაჩნიათ აი ვიღაცამ მტრად, ხო, მიხვიდეთ, დაიმეგობროთ, თბილად დაელაპარაკოთ, რომ მასში აი ეს ბოროტების მუხტი ჩაქრეს, გესმით? მას აღარ ქონდეს სურვილი, რომ თქვენ რაღაცა გაგიკეთოთ ცუდი, ანდა თქვენზე ცუდი იფიქროს და აი პოზიტიურად განეწყოს, ხო, გაუკეთეთ თქვენ სიკეთე და აი მანი იფიქროს, რომ აი მე მასზე რა ცუდად ვფიქრობდი და თურმე რა ადამიანი ყოფილაო, გესმით? ამიტომ ასეთი ადამიანების დამეგობრება და კეთილად განწყობა ძალიან მნიშვნელოვანია ყოველი ჩვენთაგანისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი. თუ ვინმეზე გაქვთ ეჭვი, რომ ის ცუდად ფიქრობს თქვენზე, დაიმეგობრეთ, პატივი ეცით, რომ აი ეს უარყოფითი მუხტი ჩაქრეს მასში და მასზე მან ცუდად აღარ იფიქროს თქვენზე და შესაბამისად ასე გადაირჩენთ თქვენ ცხოვრებას, გესმით? უფრო მეტ წარმატებასაც მიაღწევთ და უფრო მშვიდად იქნებით, უფრო ჯანმრთელადაც იქნებით. ხო, ეს რაც შეეხება ეხლა, აბა ნახოთ კიდევ რა შეიძლება აქ დავსვა. შეკითხვა პირადი ურთიერთობა მაინტერესებს, პირად ურთიერთობებში როგორი სიტუაციაა თქვენთან. ესე იგი, აქ ამოვიდა 10-იანი, ახალი ციკლის დაწყება თქვენ ცხოვრებაში. ესე იგი, ეხლა როგორც ვხედავ, თქვენ მაინც ბედნიერად თავს ვერ გრძნობთ. აქ ჩანს პაჟის მონეტები, შეუმდგარი პიროვნება, რომელიც არასერიოზულად უდგება თქვენს გრძნობას და ნუ მზად არის, რომ დაამთავროს კიდევაც, თუ არ დაუმთავრებია ჯერ კიდევ, გესმით? რომ გავიდეს, ესე იგი, მისი სურვილია, რომ გავიდეს აი ამ ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ თქვენი ფიქრები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი ფიქრები, ნუ ასეთია, თქვენი ფიქრები იყო, რომ ამ ეს პიროვნება გიყვართ ეს პიროვნება და ძალიან ძნელია მასთან განშორება, რა თქმა უნდა, ძნელია შეყვარებულ ადამიანთან განშორება. შემდეგ ეს ამ ყველაფერს რა მოყვება ამ ყველაფერს მოყვება, აი ნახეთ, და უკვე იწყება სინათლე, გამონათება, ბედნიერება, დღისგზაზე თქვენი გაწონასწორებულობა. ძალიან კარგი, აქ საუბარი გვაქვს, როგორც ეტყობა, გაწონასწორებულ ძალიან ჭკვიან ადამიანზე, გონიერ ადამიანზე, რომელიც არაპირებს, რომ გადაყვეს აი ამ რაღაცა ფიქრებს. წავიდა, წასვლა უნდა წავიდეს. ესე იგი, ეს წამსვლელია, ხო? სამყაროს ასე სურს. თქვენ ცხოვრობთ უკვე ძალიან იმედიანად, რო იყვნენ დრო ყველაფრის მკურნალია, მაგრამ თქვენ დროულად ახდენთ ამ ყველაფერს განელებას, აი ამ დარდების განელებას. და აი ამის შემდეგ უკვე ხდება ის, რაც ხდება, რაც მოგიყევით დასაწყისში, რაც მოგელით, რაც მოდის. 100% სიმართლე, რაც უნდა იცოდეთ, რაც მოდის მომავლიდან. მოდის, მოიჩქარის. ესე იგი, თქვენი ოცნება აქ ჩანს, ნახეთ. რამდენადაც ოცნება მატერიალიზდება, აი ზუსტად ეს ის ფაქტია. თქვენი ოცნება მატერიალიზდება, ჩემოკარგო, სიმშვიდე, სიწყნარე, მოიჩქარის თქვენკენ. კარგი, კარგი, ბედნიერება მოიჩქარის თქვენკენ. ნახეთ, აი ასეთი ბედნიერება,
აი ასეთი ბედნიერება და სიძლიერე. სიძლიერე. ხო? გახსოვთ ხო ეს რო გითხარით? და აგრეთვე თქვენგან თხოულობს და რომ მე სიბრძნეს, ჭკუას, გონებას, ანუ ამ ბედნიერების მოსვლასთან დაკავშირებით თქვენ უნდა იყოთ ძალიან ჭკვიანად. შეცდომა არ დაუშვათ. შეცდომა არ დაუშვათ, ხო? და კიდევ რა ჩანს, ხო? აი ნახეთ, აი ესეთი ბედნიერება მოდის. უახლოვესი 6 თვის მანძილზე ჯერ ინფორმაცია არ იკითხება თუ რასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ეს წიგნი შეიცავს რაღაცა ნათელ ინფორმაციას, რომელიც თქვენ გაგახარებთ, რა თქმა უნდა, და ბედნიერებას შემოიტანს. აი ნახეთ, როგორი კარგი კარტებია. გადასარევი კარტებია. აბა ნახოთ, თქვენი კმაყოფილება ამ ყველაფრიდან, სასწაული, დაოჯახება. Всё. Морча, დაოჯახება. დაოჯახება ჩანს ძალიან, ძალიან მაგარ მამაკაცზე. ძალიან მაგარ მამაკაცზე, ეს ნიშნავს მონეტების მეფე, კაროლი. ფინანსურად ძლიერი მამაკაცი. Ну, ай, არ ვიცი, სასწაული კარტი ამოვიდა. ძალიან ლოგიკური განვითარება ქონდა აი ამ ინფორმაციას. მინდა მოგილოცოთ ჩემო კარგებო, იმიტომ რომ და კიდე ვიცით რა მინდა შემოგთავაზოთ, რომ აი ეს ინფორმაცია, ეს პროგრამა, რომელიც შედგა აი ამ არკანებით, თქვენ დასკრინოთ. აი ეს და შეინახოთ. ამან იმუშაოს თქვენს მომავალზე. ესე იგი უახლოვესი 6 თვის პროგნოზი. აი ეს არის თქვენთვის. აი ესეთი ინფორმაცია წამოვიდა ლენორმანის განხოგეუნებით. აი სასწაული დასტა, სასწაული პოზიტიური ტკბილი, ძალიან კარგი. ესე იგი 100% სიმართლე, ჩემო კარგებო. ეს ის სიტუაცია, როცა ადამიანების დაპროგრამების არ მეშინია, დაპროგრამდნენ ასე პოზიტიურად და მათ იცოდნენ, რომ მათ ცხოვრებაში მოდის ბედნიერება, რატომაც არა, ბედნიერება უნდა ყველას. ჩვენ თვითონ ვქმნით ამ ბედნიერებას ჩვენი ფიქრებით, ჩვენი გონებით, ჩვენი მისწრაფებებით, ხო ესეა? გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, დააწყაპეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ასეთი მშვენიერი, ასეთი ბედნიერი ინფორმაციის მიღებისთვის. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 599577343. დამირეკეთ დამი მესიჯეთ და თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.